7 იანვარი ქრისტეს შობა და ტრადიციული მსვლელობა ალილოს მომლოცველები წელსაც მერიის ადმინისტრაციული შენობის წინ ურმებით შეიკრიბებიან და მსვლელობას თითქმის მთელი ქალაქის მასშტაბით გამართავენ. ალილოს მონაწილეები ნობად შეაგროვებენ და მადლიერების სახლის ბენეფიციარებს გადაცემენ. საქართველოში ალილოს ტრადიცია სათავეს მე-6 საუკუნიდან იღებს. შემოგვესენება ტრადიციულად ყოველთვის აღინიშნება ქუთაისში, ისე როგორც და საქართველოში. მშვიდობა დაიწყება ქუთაისის მერიიდან. მორთული იქნება ურემი, რომელსაც საჩუქრებით ჯერ დატვირთავს ქუთაისის სამხარეო ადმინისტრაცია, გუბერნია, ქუთაისის მერია საკრებულო და შემდეგ მოეწყობა მშვიდობა კინო საქართველოს ტერიტორიაზე, თამარ მეფის ქუჩით. ამავად აღმაშენებლის მოედანზე გაგრძელდება გზა ცენტრალური ბაზისაკენ და შემდეგ გააჩნია ამინდის მიხედვით სავარაუდოდ დავამთავროთ მშვიდობას სათნოების მადლიერების სახლთან და შემოწირულობები სავარაუდოდ დაურიგდებათ მოხუცთა პანსიონატის ბენეფიციარებს და რამდენიმე დღის ცენტრს.